ნიკა, ერთი ეს მაინტერესებს, ის მოკლე წითელი დუტის კურტკა რატო არ ჩაიცვი, ხო გიტყდება თუ? ხო. ძალიან თუ მე რო უსამართლო ადამიანი ხარ. რატო? იმიტომ რომ პრაქტიკულად ყოველ მეორე გადაცემაში საუბრობ იმ ქურთუკზე, რომელიც წესდაგით უნდა მეცვას, ხო? ეხა და ვერ ჩავიცვი, დამაკომპლექსა. და ხალხო, მართლა აი დამაკომპლექსა. ახლა 2 წლის წინ რაღაც ინციდენტი მოხდა ერთ-ერთ დეპუტატთან მიმართებაში, შენ მეთქვა, ხო? ოდიშ არის ეს, ხო, და მეცვა წითელი ქურთუკი და გინდა თუ არა აი ჩემა მოკლე ქონდა, მოკლე ქონდაო. ხო და ეხა არა და არ არის მოკლე ქურთუკი. აი მაგ სპეციალურად მოვედი აი ამ ქურთუკით. აა მოხვედი. გადავლახე 2 წელიწადია იმ დღის შემდეგ მე ეს ქურთუკი არ მცმია. აი გეფიცებით არ მცმია, პირველად ჩავიცვი სპეციალურად აი ეხა. ხო. მაგრამ ნახე, შეიძლება ხო? აა კი, თქვენ აი. ხო აი ეს ამაზე ამბობ შენ რომ არ არის მოკლე? არ არის, არა, არა. არა, ჩაიცვი და მივხვდები. ბიჭო, ეხლა ჩემზე ზეს? ბექა, ბექა! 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 ბექა ოდიშარია მოვიდა ეხლა და ბექა, ბექა! მე არ გამექცე ბიჭო. მოკლე არა. შენთვის არ არის მოკლე. აბა შენ მოდი. გადავლახე ეს კომპლექსი ბატონო. მოდი შენ ჩაიცვი, მე ლაპარაკობ და. აი არ არის მოკლე აშკარად, რატომ აბრალებ რომ. აი მაყურებელმა განსაჯოს რა. აბა ხვდებიან ხო? არის მოკლე, არა, ესენი სტილია. რას ვლაპარაკობ? აბა გაიქეცი, ბექა, ბექა და ამოვა ეს. ესე ამოვა. არა, მოკლე რო იყოს, აქაც უნდა იყოს მოკლე. კარგად გაშალა, კარგად. არ არის მოკლე, მოკლე აი. ესეთი სტილია რა. ეხლა, კაი. ხელები აი. არა, ამან ხო ვანომ გამხატა ეს ქურთუკი რა, ხა ვაღიარებ დამკომპლექსდი რა. და ერთი ორი თვის წინ ერთ აქციაზე მეცვა რაღაცა სხვა ქურთუკი და ვიღაცამ დაწერა, არ მინდა ეხა ერთი ქალბატონია, ქალთა უფლებებს იცავს, ნუ ცნობილია. იდა ბახტურიძე, ხო. ხო, ქალბატონი იდა ბახტურიძე და ხო. მოკლედ როგორ არ ცხვენიაო მელიასო, ძვირად გირებული ქურთუკით დადისო აქციაზეო, საპროტესტო აქციაზე და ის ქურთუკიც ჩემოვდე თაროზე, ანუ ვეღარ ვიცი, ვერც ამას, ვერც იმას, პრაქტიკულად ვარ აი. ჟაკეტის ამარა რა. დადიხარ ჟაკეტით ეს ზამთარი. კაი იყო, რა გინდა? კაი იყო არა, უსამართლობა. არ არის უსამართლობა, ძალიან კარგად. ხო. ძალიან კარგად გაგაშარჟეთ. იმედია შემდეგ ხო, დღესაც მოკლობში და ამიტომ არა, ნუ არ ვიცი ხა შევეშვები თუ არ შევეშვები, ეს ჩემი გადასაწყვეტია, იმიტომ რომ აქ მე ვარ ჩემი გადაცემის დირექტორი. ხო და ყველაფერი განახლდა, ნაციონალურ მოძრაობას კი განახლდა, ყველაფერი ახლდება შენს გარდა და შენი გადაცემის გარდა, ერთი იგივე წამყვანია, არ ვიცი, როდემდე უნდა იყო აქ, რა გვანებე თავი რა. ერთი იგივე წამყვანი რა ვქნა, ესე. მირჩევს ხალხი. მე რამდენე ვადით ვარ მე მეოთხე თუ მეხუთე ვადით ვარ უკვე. მე მირჩევს ხალხი, მიხვდი, აი ეგ არის ამბავი და.